Pogesal nu vite eterșia cronica huțat, zemei varlamți glauri, argamu și bășit cu ennehaft. Taurobis meta urma irak ligareba și umașov și mtiz drebis parglep și gamartuli peste ua ligaxna. Mi-e greu ormoc să audi Europa parlamentari smirga mugzauni liți, eri liți, au wikit, hede samț, uharot, vercerti, bodiși, vera mo wikit, hiami și sahib, jurnalistem, parlamentist, am jdomarem, șalva papuașul maganuț, hada misi ganț, hada biț, eliț, adzemet, iar acese Europa parlamentari bimunat, ile obenim dezinformațiul campania și romelic mim dinare, obsakartelos, inagam, dexag, așultan, dag, au șire bitit cosmas, armie, ce o deba satanado, sa medicinumum sahure, batit cosis, muzamle, sa nazamis. Am temazei sau bradre, sakartelos, premier-ministru mai Irakli Gharibashvilma da kartuli otsnebis tamshdomarem Irakli Kobakhidzem. Nasvad imisa romat mugmarton chuen da as kartuli chevebi moksen me mat kidev ertkhas shevaxsenidi rom mat bodishi unda mouqadon chuen sakhmtsipos da chuens kveqanas da chuen sazugadoebas. Aim dezinformatsiul kampaniashi monatsilobistvis rats mat ikadres rom titkos Saakashvili moqamla mtavrobam da aseshemdik qdeba da aseshemdik. Amitom es sagitkhi minda ro dasrudes ჩვენ დასამალი არაფერი არ გვაქვს, ჩვენი მთავარი ამოცანა არის მშვიდობის შენარჩუნება, განვითარება, სწრაფი განვითარება ჩვენი ქვეყნის და რაც თავარია, ჩვენი ქვეყანა უნდა გავიყვანოთ სამშვიდობოს. Ჩვენ ხალხი შეიძლება მშვიდობა. Ჩვენ ვიხილეთ 600-იანი სპექტაკლი გახსოთ, რომელიც მე ჩაიშალა, იმიტომ რომ სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ ბატონის მიმართულება არის სათანადო, ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სათანადო და ამავდროულად, თუმცა მაინც გადაწყვეტეს ამ სპექტაკლის განახლება და ხედავთ რომ არის ფართო კოორდინაცია ყველაფრის გარშემო, ყავთ ჩართული სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, რაც არის ძალიან მძიმე. ეს არის სამართლის კოორდინაცია, რასაც ხედავთ, არის უბრალოდ სამართლის. Როცა კონკრეტული პოლიტიკოსები, უცხოელები მიდიან საქართველოსში სამართლის უზენაესობის წინააღმდეგ, ეს არის რა თქმა უნდა არაჯანსაღი ქმედება. Მივიღე მეც ეს წერილი ევროპარლამენტარ 54 ევროპარლამენტარის მიერ გამოგზავნილი, წავიკითხე და სამწუხაროდ ვერცერთი ბოდიში ვერ ამოვიკითხე ამ წერილში. Არადა მე ერთ-ერთი მოლოდინი მაქვს ამ დეპუტატებისგან, რომ ისინი რომ ნახავ ბოდიშის სიტყვებს ქართველი ხალხის მიმართ, იმ ბოდიში იმის გამო რომ წელიწადზე მეტია, რაც კონკრეტულად მათ შორის ეს ევროპარლამენტარები არიან მონაწილე დეზინფორმაციული კამპანიის, რომელიც მიმდინარეობს საქართველოს წინააღმდეგ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით. თითქოს მიხეილ სააკაშვილს არ მიეწოდება სათანადო სამედიცინო მომსახურება, თითქოს მიხეილ სააკაშვილი მოწამლეს, თითქოს მიხეილ სააკაშვილი აწამეს. ჩვენ და ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ვართ ერთ აზრზე, რომ ეს ყველაფერი ეყრდნობა ტყუილს. ეს თქვა ზუსტად სტრასბურგის სასამართლომ, რომ მას მიეწოდება ყველა სათანადო სერვისი და ეს თქვა ზუსტად სტრასბურგის სასამართლომ. Mihail Saakashvili-ს საქართველოსი შემოპარვასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ისაუბრეს ქართული ოცნების ლიდერებმა. მართველი გუნდის წევრები აცხადებენ, რომ Saakashvili-ს ერთადერთი მიზანი ქვეყანაში არეულობისა და დესტაბილიზაციის შემოტანა იყო. უკრაინის კანონმდებლობით, მე როგორც ვიცი და შევისწავლეთ საკითხი, საზღვრის კვეთა უკანონოდ არის ასევე დანაშაული, როგორც ჩვენთან დანაშაულია. Saakashvili-მა, როცა გადმოკვეთა უკანონოდ, ჯერ უკრაინაში შემდეგ ჩვენთან დაარღვია კანონი უკრაინაშიც. ხო, უნდა დავსვათ მაშინ, რატომ არ მოხდა არავითარ რეაგირება? ომამდე ხდება ეს ყველაფერი. ხო, მე მქონდა პირად საუბარი ზელენსკისთან და მას ჩვენ მე გაუზიარეთ მტკიცებულებები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნდა ჩვენს გამოძიებას, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ მე ოპერატიულ და სხვა წყაროებით და ეს გამოძიების შედეგად დადგინდა მათი ჩართულობა, მათ შორის ორთქმანზე ჩართულობა ყოფილი მინისტრის მოადგილის ჩართულობა. Nacvod imisa ro raime reagir moixtinat es adamien daazinaures mizani ris gamo chamovida Saakashvili ak rom moixtqo revolutsia gadatrieleba areuloba da ortoshi omi daiqo amis shemde gaxso tken ukrainis khelisqlebis ganskhadebebi rom Saakashvili aris omis adamiani rom igi oms daiqebda rusets tsinaamdeg rom chveni khelisqleba chveni mtavroba turme ar aris omistvis ganskhobili aseve moismnit ganskhadebebi rom უშუალოდ საბჭოთა დივიზიის განცხადება, რომ მათი სურვილი იყო მეორე ფრონტის გახსნა, სიტყვა მეორე ფრონტი მათგან მომდინარეობს. ეს ჩვენ კი არ მოგვიგონებია. ამიტომ რატომ უკვეთ, რომ ხალხს აქვს გარკვეული იმედგაცრუება და თუნდაც განაწყენებული ვართ. ეს ძალიან სამწუხაროა მოვლენა, უფრო მეტიც თქვენ გახსოვთ, რომ ნაცხოვრობის წარმომადგენლები პირდაპირ
ასხადებდნენ, რომ უკრაინელი მაღალჩინოსნები, მართალია ეთნიკურად ქართველი, მაგრამ უკრაინელი მაღალჩინოსნები იყვნენ ჩართული პირდაპირ იმ სპეცოპერაციაში, რომელიც უკავშირდებოდა სააკაშვილის საქართველოში გამგზავრებას. ამ ფონზე მითუმეტე სამწუხაროა ეს ახალი ნაბიჯები, რომლებიც იდგმება, მათ შორის უკრაინის რადას ახალი განცხადება, ნუ სამწუხაროა ასეთი დამოკიდებულება, თუმცა ჩვენ რჩებით სამხრივი მეგობრობის რეჟიმში. ვინც არ უნდა ყოფილიყო ჩართული, გასაგებია, რომ მას არ აქვს კეთილი ზრახვები საქართველოს მიმართ. ვიცით, რომ ვინც არ უნდა ყოფილიყო. ჩვენ ნახეთ, ჩვენ ხედავთ და ჩანს ღიად უკვე, ვინ იყო და რჩება მის და მათ შორის მისი ამქცევის პოლიტიკურ მხარდამჭერად. Ხედავთ უცხოელ პოლიტიკოსებს, რომლებიც ბოლომდე არიან გადაფარებული მიხეილ სააკაშვილს, არა იმიტომ, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართ არ აქვს განსაკუთრებული სიმპათიები ან მხარდაჭერა. მიხეილ სააკაშვილი არის ინსტრუმენტი და სწორედ ამ ინსტრუმენტის გამოყენება უნდოდათ შარშან ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი დღით ადრე, იმისთვის, რომ აერიათ მდგომარეობა საქართველოში და ყველა ხვდება, ხომ რა იყო მიზანი მისი ჩუმად შემოპარვის საქართველოში, რომ აერია სიტუაცია, ყოფილიყო შემდეგ დაპირისპირება და მერე ვისი ტანკი იდგებოდა საქართველოს ქუჩებში და ვისი ტყვია გაისროდა, ეს უკვე აღარავინ აღარ იცის. დღეს ირინა ენოქიძის დაბადების დღეა. დედის, რომელიც იბრძოდა მისი შვილის მკვლელობის დასჯისათვის, სანდრო გირგლიანის მკვლელობის საქმე ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული კრიმინალური საქმეა თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. 2006 წლის 28 იანვარს მომხდარმა მკვლელობამ და მასთან დაკავშირებულმა მოვლენებმა ეჭქვეშ დააყენა საქართველოს სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობა და ზოგადად მთავრობის მიერ გატარებული დემოკრატიული რეფორმების სიმტკიცე. სანდრო გილგრიანის მკვლელობა იყო საქმე, რომელმაც ბიძგი მისცა ქვეყანაში ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების მხილებას. სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ ამ უმძიმესი დანაშაულის დაფარვაში ჩართული იყო მაშინდელი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, სასამართლო და ხელისუფლების ყველა შტო. მთავრობის მეთაურმა ირაკლი ღარიბაშვილმა შოუში მთის დღეების ფარგლებში გამართული ფესტივალი გახსნა. პრემიერმა ისაუბრა ფესტივალის მნიშვნელობაზე. ამ წუთებში შოუში სხვადასხვა სახის აქტივობები მიმდინარეობს. დარეჯან ჩხიკვაძე დეტალებით. მთის დღეების ერთ-ერთი მასპინძელი არის რაჭა. შოუში ღონისძიებები აქტიურად მიმდინარეობს, იმართება როგორც კულტურული, მუსიკალური და გასართობი ღონისძიებები. პროგრამა ასევე დატვირთულია სხვადასხვა სპორტული აქტივობები. ძალიან ბევრი ადამიანია მოსული ფესტივალის ტერიტორიაზე. ისინი ეცნობიან მთის ხალხის ცხოვრებას, რაჭის ტრადიციებსა და სამზარეულო. სპეციალურად მათთვის ტრადიციული კერძები ცნობილმა შეფმზარეულებმა მოამზადეს. შოუში ასევე იმყოფებოდა პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილმა, პირადად მიულოცა აქ მოსულ სტუმრებს და არა მარტო მათ, ზოგადად მთაში მცხოვრებ ადამიანებს დღევანდელი დღე. ისაუბრა მთის დღეების მნიშვნელობაზე, მთის კანონზე და იმ პროექტებზე, რომელიც რეგიონებში ხორციელდება. და მინდა რომ გავაფართოვო, მინდა გავამრავლო და გავატილო. გამარჯობა. აი ფარ. მაგიმარ მეგობრებო. ვინოს კარგი ეთნევა და უცნობი. ფიქრობ, არის ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიცია, რომელიც ემსახურება ზოგადად მთის დაფასებას, მთაში მცხოვრები მოქალაქეების დაფასებას. მე კიდევ ერთხელ მინდა, რომ მათ მადლობა გადაუხადო. მთა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის და ჩვენ ყოველწლიურად სხვადასხვა ლოკაციაზე გამართავთ მთის დღეებს. და მე ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი ტრადიცია. გარდა იმისა, რომ ჩვენს მოქალაქეებს შეეძლებათ მოინახულონ ჩვენი უნიკალური ბუნება, აი ეს უნიკალური მართლაც ხელშეუხებელი ბუნება, აი ეს ჩვენი საგანძური რომ იტყვიან, ბევრი ტურისტი ჩამოვა, ბევრი დამსვენებელი ნახავს ჩვენ ქვეყნის სილამაზეს.
სიდიადეს და მე ვფიქრობ ძალიან კარგი ტრადიცია გამოგვივიდა. დღევანდელი პროგრამა არის ძალიან მრავალფეროვანი, შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი არის მოსული შოუში, ისინი აქტიურად არიან ჩართული იმ აქტივობებში, რომლებიც მათ ორგანიზატორებმა დაახვედრეს, ამბობენ რომ მათ განსაკუთრებით იზიდავთ უნიკალური ბუნება, ტრადიციები და ადგილობრივი სამზარეულო. Თავარი კომპონენტი მაინც მთაში გახლავთ, ფის კულინარია, ის სტუმართ მასპინძლობა, განსაკუთრებული მუსიკა, რომელიც ახასიათებს მთას, სწორედ ამიტომ ცნობილი შეფები ადგილობრივ მზარეულებთან ერთად უკვე მასტერკლასებს წარადგენენ და ნებისმიერ მსურველს შესაძლებლობა აქვს, რომ დააგემოვნოს ეს ყველაფერი და იმისთვის, რომ შევიგრძნოთ რა არის მთის ცხოვრება, ჯერ კიდევ გაქვთ დრო, რომ ამოხვიდეთ ჩვენთან ერთად ისიამოვნოთ, იმიტომ რომ ამას ტრადიციული კოცონით დასრულდება ჩვენი ღონისძიება. Რაჭა არის პირველ რიგში ულამაზესი კუთხე. Რა ვიცი, შოვი განსაკუთრებით. Და ძალიან კარგი არის და მომწონს, რომ ეს ცოტა ამოძრავდა ქაურობა. Ფესტივალი შარშანაც იყო. Ამ მსგავსი ტიპის ფესტივალები ნამდვილად საჭიროა საქართველოსთვის. ჩვენ პირადად მეგობრები კონკრეტულად ამ დღისთვის ამოვედით და საქართველოს ვუსურებ მსგავს მეტ მთის დღეებს მათი პოპულარიზაციის. Მე წარმოდგენილი ვარ ჩემი სტენდით, ჩემი სახელოსნოთი მეორედ ვიღებთ მონაწილეობას მთის დღეებზე, რა საკურველია, მნიშვნელოვანია. Წარმოდგენილი ჩვენ მსგავსი რეგიონისთვის, რომელიც თუნდაც ტურიზმზე აქვს გათვლა ან ზოგადად ამშვენებლებზე, ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივები, როგორც რეკლამისთვის, ისე ადგილობრივებისთვის, როგორც პროდუქციის გაყიდვის მიმართულებით. რაჩაკი მომეწონა, ძალიან მომეწონა. თაი ბუნება, თაი ადგილია და შიდა ცნარატოა, ხმაური არაფერი არ არის და ამდენი ხანი ეს ქვირა რაც მოვედი. ახლა გესაც აქ მოვედი და თაი საჭმელები ნახევ, გავსინჯო ყველაფერი და გემრიელი ძალიან გემრიელი იყო ყველაფერი. ძალიან კარგი ფესტივალია, ძალიან მომწონს. იმიტომ რომ საშუალება ეძლევა ადამიანებს, რომ გაიგონ და ნახონ აქაური აი კუთხეების ტრადიციები. გარდა ამისა, თვითონ კუთხისთვის არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ რაღაც ერთგვარი განვითარება, ერთგვარი ასე ვთქვათ, საშუალება ეძლევათ, რომ თავიანთი კერძები ყველაფერი გამოიტანონ. ღონისძიებები გრძელდება, საღამო ტრადიციულად დასრულდება გალა კონცერტით, შესაბამისად ვინც იმყოფება რაჭაში, ჯერ კიდევ აქვს დრო რო ამოვიდე შოუში და დღევანდელი დღე გამორჩეული გახადოს. მანამდე პრემიერ-მინისტრმა ლენტეხში თამარ მეფის განახლებული ქუჩა და ათვალიერა ქუჩის რეაბილიტაცია პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში განხორციელდა. მთავრობის მეთაურის განხორციელებული სამუშაოების შესახებ ინფორმაცია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარსელაძემ მიაწოდა. პროექტის ფარგლებში განახლდა შენობის გარე ფასადები, შეიცვალა კარფანჯრები, ჩატარდა ქუჩების, სკვერების გამწვარებისა და მოპირკეთება მოწყობის სამუშაოები. პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში ლენტეხში რეაბილიტაცია ჩაუტარდა 24 შენობას, სულ ჯამში რეაბილიტირდება 39 შენობის გარე ფასადები. მე პირადად ძალიან დიდ მადლობას გიყვით ქვეყანაში მშვიდობის და ცისათვის. ჩვენზე ხალხზე ეს დიდი ზრუნვისა. მერც მათ აკრო. ცენტრალური ქუჩის, ანუ ქალაქში ცენტრალური ქუჩის რეაბილიტაცია დაახლოებით კილომეტრ-ნახევრიანი მონაკვეთი არის რეაბილიტირებული, სადაც არის ცენტრალური ალეა, რომელიც თავიდან ბოლომდე გაუკეთა რეაბილიტაცია. არის ესე იგი ღობეები, კერძო მოსახლეობის ღობეები, 28 სახლის გაუკეთა რეაბილიტაცია. ეს არის მესამე ეტაპი, უკვე დასრულების ფაზაში არის მესამე ეტაპი. ირაკლი ღარიბაშვილმა ლენტეხში მჟავე წყლის განახლებული ტერიტორია დაათვალიერა. ლენტეხის მუნიციპალიტეტში მჟავე წყლის მიმდებარე ტერიტორიის კეთილმოწყობის სამუშაოები დასრულდა. პროექტის ფარგლებში კეთილმოეწყო მცირე ზომის საგამოფენო სივრცე, მოწესრიგდა მიმდებარე გზის სავალი ნაწილი და სადრენაჟე სისტემა, მოეწყო პარკინგი, დეკორატიული განათებები, მოპირკეთდა კედლები, დამონტაჟდა სკამები. ჯერ ხალ დაგეთა მე.
Დღესვე ირაკლი ღარიბაშვილმა ცაგერში ცენტრალური ბაზრის ტერიტორია დავით აღმაშენებლის ქუჩა და სკვერი დაათვალიერა. Მთავრობის მეთაური ადგილზე ცაგერის მოსახლეობა შეხვდა და გაესაუბრა. ცაგერში ეს პროექტები პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში განხორციელდა. Აშენდა ახალი აგრარული ბაზრის თანამედროვე სტანდარტების შენობა, ცაგერში დასრულდა ლადო ასათიანის სახელობის სკვერისა და რუსთაველისა და კოსტავას ქუჩებზე არსებული 17 შენობის რეაბილიტაცია. Madlova, mulțumesc, madlova, rom șudoba, cum să cartoșe am tai, când vreți cum eli care mi s-a făcut. Didi madlova, ro, galam azi, ca oroba, gaițne, ce să mișcă obiecte. Didi problema, mă Didi problema, ce le bise problema, la dos parcă dar mi l-am azi, tu cauari dăm niște lovani, ce întrebi? Premierul Tsagerisa da Lentehis Mitropolit Stefanes Shekhta Mitropolitma Mtavrobis Metaur Tsagerisa da Lentehis Eparkhiis rezidentsiashi umaspinzla. Meupe Stefane premier-ministri daloca da tsarmatebebi usurva. Mtavrobis Metaurma dghesve Tsagerši Meupe Stefanestan ertad tsminda Maksimi Aghmsareblis sakhelobis mshenebare tadzari daatvaliera. Udzvelesi tadzris aghdgena 2 tselia mimdinareobs. Udzveli tadzris nagreobis aghdgenis paralelurad mimdinareobs tadzrisa da Ezos samshenebis და მოპირკეთების სამუშაოები. Premier-ministris inițiativit adam Mtavrobis administrațiis organizebit mtis dghebis parglebshi ghonizebebi mimdinareobs Khonis municipalitetis sopel Gortshi. Adgilze misul stumrebs mravalperovani programa khteba. Khatuna Maisuradze gvetqvis rogor mimdinareobs ghonizebebi Gortshi. Mtis dghebis mimart rom interesi didia amas is khalkhvralobats adasturebs romelits akhla სოფელ გორდში დადიანების სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე. Აქ დილიდან მოდიან ადამიანები, როგორც ადგილობრივები, ასევე უცხოელი საერთაშორისო მოგზაურები და იღებენ მონაწილეობას სხვადასხვა აქტივობებში. Რამდენიმე სივრცე არის მოწყობილი დადიანების სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე, როგორც ბავშვებისთვის, ასევე დიდებისთვის უკვე ჩატარდა კულინარიული მასტერკლასები ადგილობრივი მზარეულების მიერ, ასევე დეგუსტაციები ჰქონდა ცნობილ შეფმზარეულებს, მიხეილ ავსანჯანიშვილს და ხვა გოგოჭურს, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოხმაურება და დაინტერესება მოჰყვა. Ასევე გაშლილი არის კარვები, არის სხვადასხვა აქტივობები, თამაშები, ზიპლაინი, მოლაშქრეთა მასტერკლასები, პირველადი დახმარების მასტერკლასები და ასევე პარალელურად მიმდინარეობს კონცერტები, როგორც ფოლკლორული, ასევე ამწუთებში სცენა აქვს დაკავებული დიჯეის და უკვე საღამოს გამართება ფოლკლორული ანსამბლის კონცერტი და ასევე სცენას დაიკავებს ბენდი New One. Მოკლედ, ყველაფერია გორდში იმისთვის, რომ ამოვიდნენ ადამიანები, კიდე უფრო მეტ ხალხმრავლობას ელოდებიან უკვე შებინდებისას, რადგან საკმაოდ საინტერესო და მრავალფეროვანი პროგრამით არის წარმოდგენილი და დატვირთული ხონში, კონკრეტულად კი სოფელ გორდში, მთის დღეები.
ღონისძიებაზე რამდენიმე ასე ვთქვათ ნაწილი არის, სადაც შეიძლება როგორც ბავშვებისთვის გასართობი სივრცე არის, ისე ადგილობრივი გასტრონომია კულინარიისთვის, სამე მეწარმეები არიან ადგილობრივი რეგიონიდან წარმოდგენილები, სადაც სტუმრებს ეძლევათ შესაძლებლობა რომ გაეცნონ ადგილობრივ კულტურას, წარმოებას, კულინარიას და გაატარონ დრო. ძალიან ბევრი ტურისტები შემნიშნეს, არ ველოდებოდი, არ მეგონა რომ საიდან მოვიდნენ ამ თაში ამდენი ტურისტი ძალიან გამიკვირდა. ინტერესი ძალიან დიდია, მოლოდინს გადააჭარბა რეალურად იმ ადამიანების ოდენობამ, რომელსაც ველოდებოდით ფის დღეების იმერეთის ტურში. ფის მდგრადი განვითარების ფაკულტეტი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში საქართველოს მთავრობის ეგიდით შეიქმნა, ეს ერთი. მეორე, იმის გათვალისწინებლად, რომ ერთადერთი უმაღლესი სასწავლებელი არ და ერთადერთი ფაკულტეტი, რომელიც პირდაპირ იწყებს უკვე მთის ექსპერტ სპეციალისტების მომზადებას, აქედან გამომდინარე ბუნებრივია მთავრობის მიერ ორგანიზებულ მთის დღეებში ჩართულობა თავიდანვე იყო ჩადებული. მთის დღეებს ესწრებიან როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, იმერეთის გუბერნატორი, ასევე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მაია ომიაძე. მათი თქმით, მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის ღონისძიებები, კონკრეტულად მთის დღეებს კი საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო მოგზაურებში და ეს მათი განმარტებით ხელს უწყობს ტურიზმის განვითარებას და კონკრეტული ლოკაციების ცნობადობის ამაღლებას. ჩვენ გვაქვს უამრავი გასართობები, სახალისო თამაშები, მონაშკრეები თავისი მასტერკლასებს ჩაატარებენ სხვადასხვა იმაში, თუ კარავი როგორ გაშალონ, იქ პირველადი დახმარების მასტერკლასებს ჩაატარებენ. 1000 გასართობი არის სხვადასხვა, ზიპლაინი გვაქვს, გვაქვს ველოტური. როგორც მოსალოდნელი იყო, ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია სოფელ გორჩი მთის დღეების ფესტივალმა. ძალიან ბევრი ადამიანი, არამარტო ჩვენი თანამოქალაქე, არამედ ტურისტებიც და ფიქრობ დღის ბოლომდე კიდევ მოიმატებს ნაკადები, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო პროგრამა კიდევ წინ გველოდება, ძალიან საინტერესო ღონისძიებები, ძალიან საინტერესო კონცერტი. მახარებს ის ფაქტის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის დღევანდელ დღეს ამოსული. საკმაოდ კარგი ღონისძიებები არის წარმოდგენილი დღევანდელ დღეს და ძალიან ბევრი ადამიანი მიიღებს იმ სიამოვნებას, რაც ჩაფიქრებული აქვს თავრობის ადმინისტრაციას თავის დროზე, რაც ქონდა ჩადებული ამ ღონისძიებაში. პრემიერ-მინისტრის ინიციატივითა და თავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით უკვე მეორე წელია, რაც საქართველოში მთის დღეები აღინიშნება. კონკრეტულად დღეს კი ამ დღესასწაულს სამი რეგიონი შემოუერთდა. მთის დღეები გრძელდება თუშეთში მთელი დღის განმავლობაში, აქ მრავალფეროვანი აქტივობები მიმდინარეობს, დღის ბოლოს კი გრანდიოზული კონცერტი გაიმართება. თამარ ჩიკვატია დეტალებით. მთის დღეები თუშეთში აქტიურად მიმდინარეობს, აქ სულ უფრო მატულობს სტუმრების რაოდენობა, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო ვიზიტორების სახით. ამ წუთებში აქ გრძელდება კულინარიული მასტერკლასი, რომლის ფარგლებშიც აქმოსულ სტუმრებს საშუალება აქვთ დააგემოვნონ როგორც ადგილობრივი ტრადიციული კერძები, ასევე ცნობილი ქართველი მზარეულების მიერ მომზადებული კერძები. სულ ცოტა ხნის წინ კი აქ დასრულდა თუშური დოღი, რომლის გამარჯვებულიც გახდა 12 წლის გიგა გაწერიძე. მონაწილეობდა ახლობით 1 წელი ამ შეჯიბრებებში. დღეს მე და შამანი ვავიღეთ პირველი ადგილი. ეს ძალიან სასახარულოა ჩვენთვის და ძალიან რთული გზა იყო ეს. ძალიან მომწონს ახლა აქ რომ ვარ ამ ფესტივალზე. ვტკბები მომენტით, არაჩვეულებრივი მასპინძლობით. ძალიან მომწონს რომ ადამიანები ერთმანეთს უზიარებთ ამ ძალიან კარგ მომენტს. ეს წუთია გავსინჯე ხინკალი ყველით. ძალიან მომეწონა. ფესტივალს ესწრებიან ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები, ცოტა ხნის წინ კახეთის გუბერნატორმა ახმეტის მერთან და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილესთან ერთად დაათვალიერა ფესტივალის პავილიონები და ადგილობრივი მეწარმეები შეხვდა. ომალუში მასპინძლობთ მთის დღეებს. ამოსულია უამრავი სტუმარი, როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო ვიზიტორი. ადგილობრივი მოსახლეობის, ასევე ცნობილი შემზარეულების მიერ წარმოდგენილია თუშური სამზარეულო, გამოფენილი არის პავილიონები, სადაც აქ მთაში ამოსულ სტუმრებს საშუალება იქნებათ დააგემონონ თუშური სამზარეულო. მთის დღეები პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით და მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით უკვე მეორედ იმართება. წელს ტრადიციულ ლოკაციებს დაემატა კიდევ ორი რეგიონი, ესენი არის იმერეთი და გურია. უეფას პრეზიდენტი საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილს უეფას 21 წლამდე ნაკრებთა ევროპის ჩემპიონატის წარმატებით ჩატარებისათვის
Madloba Suhtis, Alexander Ceperini, premier-ministri Satuis Gamogzavnil Ceril și Cersrom, Cartolebis Hedua da Matmir Gamovlenil, Zrunua, Orchestri Rebulat, Ganam Pirobeb da Gonizebis, Udides Armat, Ebastramat, Sasia Monoda da Samaxorobeli, Atmosfero Shekuna, Ola Monat, Elisatuis Machoris, Pehburtelebis Atuis, Administrație Ulitanam Shomlebis Ada Komagebis Atuis. UEFA-ს პრეზიდენტის თქმით, ეს ჩემპიონატი ისტორიაში ჩაიწერება, როგორც ყველაზე მაღალი დასწრების მქონე ღონისძიება. ჩემპიონატის მნიშვნელობაზე ისაუბრეს დღეს ქართული ოცნების ლიდერებმა. ჩვენ ვართ ამაყიდო, რომ ძალიან კარგად ჩავატარეთ ევროპის ჩემპიონატი. ვფიქრობ, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი გუნდი ისე კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, ძალიან ღირსეულად ძლიერად წარმოჩინდა ჩვენი ფეხბურთის ნაკრები. Minda ჩვენს magar biciers, ma doba utra, kide vrt, zalim beuri, siharuci romelic, ma tmogu aniches. Da, picro pe scola perioad, ce ikna. Infrastructura, stadion, bi gana, hlibuli, baze, bi, dar ceva, ce înscoi canas, ce înscoi halks, da, ca izdebian, mă mult tauba, da, ufro, hirse ulat, kide ufro magrat, ca ui marjovit, mă mdevno, čempionat evze. Umnișul nostru, Honisieva, umnișul nostru, Maspinzla, Sakatolom, ce înnahet, romisico, anam, holot, kalgat, organize buli, ასე ვთქვათ, ორგანიზაციულად მხრივ იყო კარგად ორგანიზებული, არამედ ჩვენ ნახეთ ქართველი ხალხის რეაქციაც, ყველა რეკორდი მოიხსნა სტადიონებზე დასწრების და ეს აჩვენებს კიდევ ერთხელ რა მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ იმას რომ საერთაშორისო დონის ღონისძიებები საქართველოში გაიმართოთ, მათ შორის სპორტული ღონისძიებები, იმისთვის, რომ ჩვენი საზოგადოება აი ასეთი, ასე ვთქვათ, ერთიანობით გავინახოთ ხოლმე ხშირად. Umarles nu este o organizație, es turnuri. Este însă smântul bai cu tine, sigur să cartolos. Taurobas, asebe pentruis federațias, pe la agnishnavda absoluturat, pe la stumari. Sigur să voi pasă aromat gelebi, asebe concretul federație bi să aromat gelebi, surtnele bi pe curtele bi absoluturat, pe la agnishnavda rom infrastructura iko umarles nu este, masminul bai iko umarles nu este, sportul imidrobi iko umarles nu este, da sportul ganzroba iko umarles nu este. Ქვეყნის ეკონომიკა გაიზრდება წლის ბოლოს უკვე 30 მილიარდი ლარით. ეს ძალიან დიდი პროგრესია, ამას ჭირდება შენარჩუნება და განვითარება. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, პრემიერის თქმით, ქვეყანა მდიდრდება, ძლიერდება და ვითარდება. ზედიზედ გვაქვს ძალიან ძლიერი ეკონომიკური ზრდა, ქვეყნის რეზერვები, ეროვნული ბანკის რეზერვები 5 მილიარდ დოლარზე მეტი შეადგენს სააკაშვილის მმართველობის დროს. რეზერვები იყო 2.8 მილიარდი დოლარი. Depozitebi da sesxebi ჩვენი ხალხის დოლარში იყო დაახლოებით 2.5 მილიარდი 2012 წელს და დაახლოებით ამდენივე ლარში 2.6 მილიარდი. აი თქვენ თუ დაინტერესდებით რამდენი არის დღეს დეპოზიტები ჩვენი ხალხის. 25 მილიარდი დოლარი დაახლოებით არის დეპოზიტები ჩვენი საზოგადოების ჩვენი ხალხის. ანუ 10 ჯერ არის გაზრდილი ამ depozitebis mosuloba. Pes miutebs imaze ro kveqana mdidrdeba, zlierdeba, vitardeba, kveqnis ekonomika gaizrdeba tslis bolos ukve 30 miliardi larit. Chveni kveqnis mtrebi, shida tu gare mtrebi, sore debzvion ai am ganvitarebas. Shvidobas, ketidgheobas, samushao adgilebis ar sheknas da ase shemdeg. Chvenis ar unda daushvat. Ქართული ოცნების მარნეულის ორგანიზაციას მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორგაძე უხელმძღვანელებს. დღეს კონფერენციები გაიმართა ასევე ბოლნისა და დვანისში, სადაც ადგილობრივი ორგანიზაციების თავმჯდომარეები და ბიუროს წევრები აირჩიეს. Ბოლნისის ორგანიზაციის თავმჯდომარედ არჩეულია ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერი დავით შერაზადეშვილი, დვანისის ორგანიზაციის დვანისის მუნიციპალიტეტის მერი კობა მურადაშვილი უხელმძღვანელებს. ამით დასრულდა ქართული ოცნების პარტიული კონფერენციები ქვემო ქართლის რეგიონში. Kronikaši reklamis dura pirdapir eserši randomime zvuči dabrunebit. Reklamis šemde kronika kulav pirdapir eserši garagrzovs mušaobas. MUP-ში ომის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ისაუბრა და თქვა, რომ ახლა თავს კარგად გრძნობს. ჟურნალისტების კითხვაზე, როგორ აღმოჩნდა დარიშხანი მის პარაღიასა და სავარძელზე, MUP-ში ამბობს, რომ შეიძლება ეს იყო ქარხნული. მისივე თქმით, მომხდარზე მოკვლევა მიმდინარეობს.
უკეთوار მადლობა უმეც ადასტურებთ რომ იყო რა ჩარევა არა მაგას უკვე მაგრიდან შეიძლება არა არავითარი ეს რა თქმა უნდა ამაზე საუბარი შეუძლებელია უბრალოდ გამორიცხული არ არის არაფერი Gelatis Academia și Gelatis Reabilitatis Comitetis Schdoma Gaimarta și Hodras Daistro Patriarchist Actis Musacre Meupe și Omugiri. Ce ca să ne trăm activura pe mdinare obs de taluri și sau la Gelaci pe mdinare procese. Ჩვენს გვაინტერესებს მეცნიერების მოსმენა, რა არის მათი აზრი, როგორი დასკვნები აქვთ, რა გეგმები აქვთ, ასე რომ თქვენთან ერთად მეც ბევრ რამეს მოვისმენ ახალს. მიმდინარეობს კვლავის დიაგნოსტიკური სამუშაოები, მსოფლიოს დამდვილად გადამეტების გარეშე წამყვანი მეცნიერები მონაწილეობენ იმაში, რომ იყოს ძალიან დეტალურად შესწავლილი ყველა ის პრობლემა, რომელიც დღეს არის. გელაჩი არის ბუნებრივია პრობლემა, გადახურვის არის, კედლის მხატვრობის არის, მოზაიკის, მაგრამ გვაქვს ძალიან დიდი იმედი და ყველა დარწმუნებული ვართ, რომ ეს ყველაფერი გამოსწორდება. ნახატებთან და ოქროს ნივთებთან დაკავშირებული პრობლემები საკმაოდ სერიოზულია, მით უმეტეს რომ საქმე მემკვიდრეობასთან გვაქვს. Კედლის მხატვრობა ძალიან დიდ სიფრთხილეს მოითხოვს, რადგანაც ისინი მნიშვნელოვან ძვირფასეულობას წარმოადგენენ. ჩვენ დარწმუნებულები უნდა ვიყოთ, რომ მათი შენახვისთვის ყველაფერი სწორად გაკეთდება. ტაძრის მდგომარეობა კრიტიკულია. მთავარ პრობლემას მარილები და წყალი წარმოადგენს. ეს ერთგვარი ენდემური პრობლემაა, რომელსაც კლიმატი იწვევს. შესაბამისად ეს პრობლემა სულ იქნება, მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანაა პრობლემების ფონზე მაქსიმალურად დავიცვათ ის. ეს კი პროექტირების საკმაოდ ფართო დიაპაზონს მოითხოვს. Ძერვაში ბარო მაყაშვილის სახელობის არეაბილიტაციო ცენტრში დაჭრილ დაშავებული მებრძოლების დღისადმი მიძღვნილი კვირეული დასრულდა. კვირეულის ფარგლებში ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვისა და საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში დაჭრილ დაშავებული სამხედროები სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებებში აქტიურად მონაწილეობდნენ. გამარჯვებულებს ოქროს, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები გადაეცათ. ღონისძიების დასასრულს დაჭრილ დაშავებული მებრძოლებისათვის კონცერტი გაიმართა. Ჩვენი სამხედროები ჩართულები იყვნენ სხვადასხვა სპორტულ აქტივობებში, ასევე კვირეულის ფარგლებში გაიმართა ღია კარის დღე, სადაც მოწვეულები იყვნენ ჩვენი სამხედროების ოჯახის წევრები, რომლებიც ჩართულები იყვნენ სხვადასხვა კულტურულ და შემეცნებით აქტივობებში. მსგავსი ღონისძიება ხელს უწყობს ჩვენი დაჭრილი სამხედროების მიმართ ცნობიერების ამაღლებას. ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული დაჭრილი დაშავებული სამხედრო მოსამსახურისთვის ამ კვირეულის აღნიშვნა, როგორც ფიზიკური, ასევე ფსიქოლოგიური რეაბილიტაციისთვის. საქართველოს ფარმაცევტთა ასოციაციის რიგით მეხუთე ყრილობა გაიმართა. ყრილობას 400-მდე ფარმაცევტი ესწრებოდა. ასოციაციის წევრებმა იმშელეს ფარმაცევტული დარგის მიმდინარე გამოწვევებსა და აქტუალურ საკითხებზე. ყრილობის დასრულების შემდეგ ჩატარდა გამგეობის არჩევნები. გამგეობის წევრებმა აირჩიეს ფარმაცევტთა ასოციაციის პრეზიდენტი. გამოწვევები, რა თქმა უნდა, სექტორს ძალიან ბევრი აქვს. იმჟერით ამ გამოწვევებისთან დაკავშირებით გარკვეული ძებნაც დაისახა და იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი აისახება როგორც დარგზე, ასევე შესაბამისად იმ ადამიანებზე, ჩვენს პაციენტებზე, რომლებიც ჩვენი მოხმარებლები არიან. სამოქმედო გეგმაზეა საპარაკი, რომელიც ასოციაციამ უნდა განახორციელოს უახლოეს პერიოდში და საშუალო ვადიან პერიოდში. არის თანამშრომლობის საკითხები სხვა ასოციაციებთან, მათ შორის ჩვენ ასოციაციასთან, როგორც წარმომადგენლობის ასოციაციასთან. არის ეს მნიშვნელოვან სტანდარტებზე ლაპარაკი, რომელთა დანერგვა საქართველოში იცით ალბათ, ეს არის GMP, GDP, ამ სტანდარტების კიდე უფრო გამვითარებაზე და ანუ ყველა იმ საკითხებზე, რომელიც ჭირდება დაღის გამვითარებას. ასეთი იყო ახალი ამბები ხუთზე. დღის ყველა სიახლეს შეგიძლიათ გაიცნოთ იმედი ნიუს წერტილი ჯიზე. ზუსტად 8 საათზე დაიწყება შაბათის ქრონიკა. თეა სიჭინავასთან ერთად მე ხვალდილამდე გებჯდობებით. ნახვამდის.